როდესაც აი ვდგევართ კლუბში, ბნელა და დუნ დუნ დუნ, აღარ ვიცი რა უნდა ვიცეკო რა, ეს ვიცი. ილეთი არის რა და ამ ეს რო ცეკავ და მე რა უნდა ვქნა, ანუ ჩემი მონაწილეობა რა არის ამ ცეკვაში. ჩვენ ერთად რატო ვცეკვავთ საერთოდ? მაშინ შენ თუ მანდ უნდა იდგე და მე აქ უნდა ვიდე. შეიძლება რომ კიდევ უფრო შორს დადექი მაშინ და ეგ იქნება ხო ცეკვა. და ეხლა დღეს მაგალითად შემიძლია რომ უკვე აი ამ ქნიერ ასაკში შვილს და ბავშვებს მოვუყო შვილო თავის დროზე ნამდვილად ვეხებოდით ერთმანეთს ცეკვის დროს და ეს რაღაცას ნიშნავდა, ხო? აი ცეკვის დროს ლოყასმით cheek to cheek სიმღერა არსებობს, ხო? ეგ რაღაც არის ეს რაღაცა განსაკუთრებული მომენტი, ხო? როდესაც ვთქვათ, ისე არ შეგიძლია რომ შეეხო, ცეკვის დროს შეგიძლია ყურში, რა კარგი ცეკვა ჩარჩო ნელი ტანგო იმისი, ხო, რჩეული შვილის, რო ეგ რაღაცას ლაპარაკობ თან ცეკვის დროს, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი მომენტია, თან ეხები, თან ხო და ეგ აღარ არის, ეგ ხო გაქრა საერთოდ რა, ამიტომ შეგვიძლია მაგას ვისაუბროთ, რომ აი სამწუხაროდ დღეს, მაგრამ ეს ხო იმას ხო არ ნიშნავს, რომ ცეკვა აღარ არსებობს, იმიტომ რომ ეხლა მოვა და ტიპი გეტყვის, რომ შენ არ იცი რა ხდება.